Mohalot cartulis tarmdgenia GM Pharma. Pirveli saerteshoriso multinacionaluri farmaceutiuli korporatsia sakartveloshi. GM Pharma emsakhoveba mat, visats qvelaze metats sjirdeba. Edeleuli ჩვენი არის საკუთარი ანუ მინდვრები გვაქვს სადაც მოყვავს კარტოფილი ჩვენი ფერმერების ჩვენი აგრონომების დახმარებით და ასევე რეგიონებიდან ვიძენთ კარტოფილს. კარტოფილს ამ დიდწილად ვერ იცნობდა ჩვენი ფერმერებიც იქიდან გამომდინარე რომ ანუ კარტოფილი ბაზარზე შემოდიოდა სუფრის სასუფრე კარტოფილი მარა ნუ ჩვენ მა კომპანიამ წამოწია უკვე და უპირატესობა მოიხვეჭა რომ თქვათ ფერმერებს დაინტერესდნენ რომ პირდაპირ მაღალი ხარისხის საჩიფსე კარტოფილი დათესონ და მოიყვანო ნუ წლიურად სადღაც უკვე ამ ეტაპზე 3000 ტონა კარტოფილი გვჭირდება ჩვენ 50% ჩვენ მოყავს და 50% შევიძენთ. Ნუ დიდი პროცესია რა ზოგადად. Შაქრიანი კარტოფილი არ უნდა გაგვეპაროს, ანუ შაქარს ვაცლით ბლანშერში, როგორც აღნიშნეთ, და სახამებელს ვაცლით, რომ კონდეს აი ეს თავისი დამახასიათებელი ლამაზი ფერი, ანუ მოყვითალო მოთეთრო ფერი, რომელიც ანუ sari vargisiani aris meori aris kideo ro anu is inspektsio magidaze gogonebi rodganan ik anu shavi detalebit anu qias nakbeni tu naqami arunda chandes ra eseti shavi certilebi ai ak aris autsilebeli metat quradgeba eksportze gadioda ukrainashi sakmeris raodenobit azerbaijanshi ეხლაც გადის, ანუ გვიდევს პროდუქცია საწყობში, სასომხეთში, ლიტვაში და ჰონგ-კონგში. ქართველი მომხმარებლისთვისაც და უკვე უცხოეთშიც ძალიან ბევრმა იცის, რომ ანუ აჯიკაც ესეთი განთქმული არის, ტარხუნა მითუმეტეს აი აზერბაიჯანშიც ძალიან ხშირად დიდი რაოდენობით გადის ხოლმე ტარხუნაც. Მუშაობთ ჩვენ ჰასპის სტანდარტზე ამჟამად უკვე დაიწყო მუშაობა ჩვენმა გუნდმა ვიღებთ რეკომენდაციებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის ხარისხის კონტროლისთვის ხარისხი რომ დავიცვათ და თვითონ მომხმარებელიც კმაყოფილი იქნება რა თქმა უნდა მხოლოდ ქართული წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება.